საავტორო უფლებათა დაცვის ასოციაციის თავმჯდომარე ჟურნალისტებს ხვდება ლირა კობალაძე ასოციაციის წევრობის დაზრდის მიზნით ხელოვნების სხვადასხვა დარგის წარმომადგენლებთან შეხვედრებს დაგმავს. შეხვედრების მონაწილეები საავტორო უფლებების დაცვის მექანიზმებსა და ასოციაციის მიერ შემთავაზებულ დახმარებებს დაეცნობიან. Შეხვედრებზე, რომლებიც გამართება ჩვენს მიერ, ჩვენ თავაზობთ ყველა იმ ადამიანს, ვინც მოღვაწეობს ხელოვნების, ლიტერატურის და მეცნიერების სფეროში, ისარგებლოს ასოციაციის ყველა იმ მექანიზმით, რაც მათი საავტორო უფლებების დაცვას შეეხება. ჩვენ გვსურს, რომ კიდევ უფრო მეტად იყვნენ ჩართულნი ეს ადამიანების საავტორო უფლების დარეგულირების პროცესში, მათთან ერთად ჩვენ შევიმუშაოთ ის მექანიზმები, რომელიც შემდგომში ხელს შეუწყობს საავტორო უფლების დაცვას.